სპორტული ცენტრის ინიციატივით პირველად წიბულში საჯარო სკოლებს შორის მხიარული სტარტები იმართება, სადაც მონაწილეობას ქალაქის საჯარო სკოლებთან ერთად სოფელ კურსების, ორპილის და გელათის საჯარო სკოლის გუნდები იღებენ. შეჯიბრება ოლიმპიური სისტემით იმართება და თითოეული შეხვედრა სამი თამაშისგან შედგება: სლალომი, ბაგრის გადაძალვა და ესტაფეტა. მხიარულ სტარტებში მონაწილე გუნდებში გამარჯვებული გამოვლინდება დაგროვილი ქულების შეჯამების მიხედვით, რომელთაც სპეციალურად მოწვეული ჟიური აფასებს. სულ მონაწილეობას ღებულობს 200 მოსწავლე. ამ შეჯიბრებისათვის დახმარება გაგვიწია როგორც ქალაქის საკრებულომ, ისე ქალაქის გამგეობამ. შეჯიბრებას ხელმძღვანელობს მუნიციპალიტეტის სპორტული ცენტრის საჩთა კოლეგია და მოწვეული სტუმრები. ეს შეჯიბრებები მომავალში ტრადიციულად გაგრძელდება. ამჯერად პირველად იმართება ეს ღონისძიება ქალაქის ისტორიაში. პირველად ვატარებთ ამ შეჯიბრებას და რა თქმა უნდა, იქნება ხარვეზებიც, მაგრამ ვეცდებით რომ ყველაფერი მხიარულად ჩავატაროთ. ვეცადეთ რომ მეტი გუნდები შეკრებილიყო, მაგრამ ბევრი გუნდი არ მოვიდა, ამიტომ დათქმული რომ ქონდა რომ ოლიმპიური სისტემით ჩატარდებოდა ეს შეჯიბრება, ვატარებთ ოლიმპიური სისტემით და ამიტომ ორი დღე ჩატარდება ძირითადად ეს შეჯიბრება. სასიყვარულო რომ პირველად წელს ტარდება ასეთი მასიური ღონისძიება, რასაც კი ამ ფიარული სტარტები სამწუხაროა, რომ მხოლოდ 9 გუნდმა გამოხატა სურვილი მონაწილეობისა. მომავალში ალბათ იქნება გათვალისწინებული, რომ საჯარო სკოლების დიდი უმრავლესობა მიიღებს მონაწილეობას. რა თქმა უნდა, პირველი რადგან არის, შეიძლება ხარვეზებიც ბევრი იყოს, მაგრამ მთავარი ის არის, რომ ბავშვებმა გამოხატეს ძალიან კარგად თავის დამოკიდებულება ამ ღონისძიების მიმართ. თითქმის 200-მდე მონაწილეა და მინდათ გამარჯობა უსურო გუნდის მონაწილეებს. ახსოვდეთ, რომ განსახსრებში განსახისრულია, სწორედ ამდე ვიცით ვატარებთ დღევანდელ ღონისძიებას. მხიარულ სტარტებში გამარჯვებული გუნდები ადგილების მიხედვით გამოვლინდებიან და მათ დიპლომებთან ერთად ფასიანი საჩუქრებიც გადაეცემათ.